Prinuale idei ase cuia gamopenas romelit mazxoris prinuale aghdgomis dghesasstavlis admia mitsvneli ekspozitsia folkloris eronul centrshia tsarmodgenili sadats damtvalierebels okomgerdit nakardobebis ulamazesi nimushebis nakhva sheuzlia vnakhot vrceli siuzheti temasan akavshirebit. Ocrom edit nakargoba sakartveloshi didi khnis istoria aqs. Sauketeso nimushebi tsiritadat eklesia monastrebsa da sadedoplo sakhelosnoebshi ikargeboda. Kargves adreuli asakidan astavlidnen bavshobs da amistvis sagangebo skolebits ki arsebobda. Udzvelesi traditsiis aghdgena sakartveloshi utsmindesisa da unetaresis, sruliat sakartvelos katolikos patriarkis initsiativas ukavshirdeba. Soret 1980-iani tslebidan misi utsmindesobis lotsva kurtkhvit, khelsheqobita da tanadgomit aghdga sakartveloshi khelovnebi ეს დარგი და დღეისათვის მრავალი სახელოსნოთუ სკოლა მოქმედებს, სადაც ხელსაქმესა და ოქრომკედით ქარგვას ახალგაზრდები დიდი ინტერესით სწავლობენ. Საქმისადმი ერთგულება და სიყვარული. Ასე იქმნება ოქრომკედით ქარგვის სიუჟეტური კომპოზიციები, რომლებსაც ოსტატები თაობიდან თაობას გადასცემენ და ძვირფასი ქსოვილებისა თუ სამოსელის საქარგავად იყენებენ. Այս նիմուշի արիս իմ օքրոս ասոտկատ թմիտ շեսրուլեբուլի, ես արի սամի ես էթի կարտուլի ամբանիս նիշանի արի, դա իս նիշնեբի արի ռոմլից մարդլա օքրոս թմիտ արի շեսրուլեբուլի։ Այյ ամաս ուղորեպտ դիդի իմ Da, mîndavt cu anrom, aiz cartulele psalte de cuicorse, dreșa sauli, da, dreondele, da, amu pena, dreșa sauli, știu să reamas, xolod, am xolod, dreșa sauli, bze moi xmarde, n-am niuteps. Folkloris centris sagamopeno sivrceshi tsarmodgenili ekspozitsia titeuli avtoris emotsiasa da daughalavs shromas itebs. Shtambechdavat gatsotskhlebuli am eskizebis miğma ki khshirat gatenebuli khameebi da metits tslebia. Am nămușevrus istoria aris eseti rom, esegi orma dam, samitlis manzilze, hovel drivurat, esegi, teli am tavis mondome bita energiit, es nămușevrus eseg, es kretsab melia, adris aris, ahlus romichot, survnelia, cu sa se tkat sak meulisa da, saiklisio, a se tkat im garimusi, da, es guatho, es a se tkat didi mondome bit, stho, es ameklisias, mamo, datahmada, ძალიან მადლიერები ვართ დების და იმ მოძღვრის, რომელმაც ეს გამოგვატანა და თითო ხელოვანს შეიძლება თითო ნამუშევარი ქონდეს და ისიც არის ან ტაძარში დაბრძანებული, ან სადღაც და ამისი მოძიებაზე იმ ხელა შრომა და ოღონ რასაკვირველია მარტო ვერაფერს გავართმევდით, ყველა მოინდომა და ყველა დაგვეხმარა და ესე იგი შეუძლებელი გააკეთეს რა. Ბევრიც ვინერვიულეთ და დიდი პასუხისმგებლობაც არის გვანდეს. Ნამდვილად ეს არ არის ესეთი ასე ვთქვათ უბრალო ნამუშევრები. Კარგვა დავიწყე სასულიერო აკადემიაში სწავლის პერიოდში სტუდენტობისას 1997 წლიდან. Ჩემი პირველი პედაგოგი გახდათ დედა თამარ უროტაძე, ერობაში ეთერ უროტაძე, რომლის სახელს უკავშირდება სასულიერო აკადემიაში საეკლესიო ნაქარგობის სახელოსნოს ჩამოყალიბება. ოსტატმა უნდა იცოდეს, რას აკეთებს, ესე ვთქვათ. Და შესაბამისად უნდა ცხოვრობდეს კიდევაც და უნდა ერკვეოდეს კიდევაც აი ამ თეორიულ საკითხში. ეს აუცილებელია ამ სკეთების დროს, აი ეს ლოცვითი განწყობა. სხვანაირად წარმოუდგენელია ამ საქმეზე მუშაობა. Ელზა ჩაჩანიძემ ხელსაქმესთან დამეგობრება სტუდენტობის დროს გადაწყვიტა. Როგორც თავად ამბობს, ოქრომკედით ქარგვის პროცესში მიღებული ემოციები ხშირად ნამუშევრის დანახვის სიხარულის ტოლფასია. Მუშაობის პროცესისგან მიღებული ემოცია შემდეგ სხვა განზომილებაში გადადის და დროც შეუმჩნევლად გადის. Ეს არის საქმიანობა, რომელიც საფუძველში აუცილებლად ითხოვს გარკვეული წესით ცხოვრებას. Ეს აუცილებელია, ანუ და ამასთანავე აუცილებელია გარკვეული თეორიული ცოდნა. Უნდა იცნობდე სახარებას, უნდა იცნობდე ღვთისმეტყველებას და უნდა იცნობდე ღვთისმსახურებას.
ai să sami ziritari saputzuli, răzudevs saputzulat am nacarcobas. Da, ziritat iconografia gahlat liturgiculi ختismetuale bis pero. Es sakmiano ba gahlat zalian shromat evadi imitom roms. Tko ena set zemodan khedat mis kvej ertim de nishromadevs kitevan khdebe gret odebuli nafinis dadeba, kveshnadebis dadeba, romelzedats es gahlat ertaguari chonchkhivit, romelzedats mere itsqoba absolutrat qela teknika. Sheleba dghe ise gavides ვერც გაიგოთ ქარგვაში. Თვითონ ისნით რასაც აკეთებ, ხო, აი ეს უზარმაზარ ენერგიას გაძლევს ამის. Ეს არის აი თვალით უხილავი და აი შეიძლება ენით სრულყოფილად, სრულყოფილად ვერც გამოთქვათ. ბრწყინვალე იგი აღდგო საღდგომო ექსპოზიციის მიზანს უიშვიათესი ხელობის უნიკალური ნიმუშების საზოგადოებისთვის გაცნობა პოპულარიზაცია წარმოადგენს, რომელიც მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულის თემატიკას უკავშირდება. Ერთი ურცეში გაერთიანებული ათობით ავტორის ნამუშევრები დამთვალიერებლებს ქართულ ტრადიციულ საქმიანობას და ისტორიას კიდევ ერთხელ ახსენებს. გამოფენაზე წარმოდგენილია საეკლესიო ნივთები, ცივი ოქროს კვანძით შექმნილი ნამუშევრები, საეკლესიო ჭურჭელი, ოქრომკედით ქარგულობა და ქვაში დამუშავებული ორნამენტები. Აღმოაჩინეთ, რომ ეს არის მთელი სამყარო, რომელსაც თავის წესები აქვს, თავის საზოგადოება ყავს, თავისი ერთმანეთის გულშემატკივარი ყავს. სიჩუმეში მართლა შეიძლება თქვას, რომ ხმაც კი გაიგოთ იმ განცდის, რაც ამ აი მაგალითად თვითონ ამუშევარი 3, 5, 2 წელი, აი ესე ეს დრო ისე ყვებიან ამ იმაზე, რომ ერთი წელი მოუნდი, რომ თითქოს ეს ერთი წელი რაღაც, რა ვიცი, როგორც ერთი წუთი რა. ჩემთვის მთელი წელი, რა ვიცი, მთელი ცხოვრება. ამათვის თითქოს რაღაც დაიწყეს, დაამთავრეს. ექსპოზიცია სახელწოდებით ბრწყინვალე იგი ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის ცენტრში 24 აპრილამდე დარჩება.